ჩემი აზრით ფეხბურთი განსხვავდება, როდესაც ცნერის თვალით უყურებ და ფეხბურთელის თვალით. ანუ ჩემი აზრით ორი სხვადასხვა სპორტი არის პირადი გამოცდილებიდან. ანუ მითამაშია, მაღალ დონეზე მითამაშია იმ ხრივ, რომ ანუ ნაკრების წევრი ვიყავი აქ დანიის სუპერლიგაში ვთამაშობდი და ანუ მეგონა რომ ფეხბურთზე საკმაოდ ბევრი ვიცოდი, მაგრამ როდესაც შევეში ფეხბურთს და უკვე წრფნელის თვალით შევხედე და ჩემი პასუხისგებლობა ანუ მარტო ჩემი თავით არ შემოიფარგალ და უკვე მთლიანი გუნდი უნდა მომეწეს რიგებინა, მივხვდი რომ ანუ ამ ხრივ ცოტა განსხვავებულ სპორტთან მქონდა საქმე, იმის და მივხედავთ რომ გამოცდილება და ცოდნა მქონდა და ანუ ეხა ამიტომ ცდილობ რო ცოტა განვავრცო ხოლმე, მაგალითად ან ეხა როგორც პირველივე შეკითხვა ცოტა განვავრცე იმის ხრივ რა სისტემით თამაშობენ, რა სტილით და ასე შემდეგ. ანუ ცოტა ეს თვალი მოუქოქე, ასე თუ შეიძლება თქვა. კი, უფრო სიღრმისეულად, ანუ უფრო ბევრ რაღაცას ვიღებ, ვითვალისწინებ მაგალითად იმის ფეხბურთელისგან განსხვავებით. ანუ ფეხბურთელი უშუალოდ პოზიციას აკვირდები, შენი პოზიციის გარშემო გაქვს ცოდნა და ზოგადი ცოდნა გაქვს, ანუ რა თქმა უნდა ეხა ასე თუ ისე, მაგრამ როდესაც ძნელი ხარ, ასე ძნელი ხდები, უკვე თითოეული პოზიციის ცოდნა ჭირდება უშუალოდ. ანუ ეს ფეხბურთელი თუ აქეთ მოძრაობს, მეორე ფეხბურთელი რა პოზიციაშია, თუ ინარჩუნებს ბალანსს, ასე შემდეგ, ძალიან ბევრი ფაქტორი არის და ანუ ეს ბევრი ფაქტორი განაპირობებს ამ ძნელის შეხედულებას.